YouTube. Se. Era una chat. Roman said no. Tai machsoreb. Georgi Aptsiauri chatzere. Georgi Aptsiauri. Georgi Aptsiauri. Aptsiauri. Ძალიან პატარები იყვნენ და მეორე დღეა მანდ ვნახე. Და მე ცოტამანიც და მანდ ვნახე. ერთი ლამაზი იყო ძალიან და ის ძაღლმა მაიღო და დაკნიჭა. მარტო კანი დატოვა. Როდის? აქ საცხოვრებ. აა, მე ზემო ცხოვრობ, აქ არ ცხოვრობ. აქ. და აქ მე ჩემში დატოვეთ? აა, არა, ესენ უნდა წავიღო. მე კიდე მჭირდება მეს. კიდე ვიყენება მეს. მაგრამ ის ისე. აი, რა ზგინა ყურება, ბრმა არ აღარ მე. Thank you.
Hmm?